გერმანიის მთავრობის პასუხებზე, რომელიც პიტერ ფიშერის საქართველოში საქმიანობას შეეხება, პოლიტიკოსები თბილისში ეხმაურებიან. რაც შეეხება მამუკა ხაზარაძის საცხოვრებელ სახლს და მამუკა ცხოვრობს თუ არა ბატონი ფიშერი თუ ქირაობს თუ არა ბატონი ფიშერი სახლს საქართველოს ოპოზიციის ლიდერი მამუკა ხაზარაძისგან ამ კითხვაზე საგარეო უწყების პასუხი იყო არა, არ ქირაობს. და ეს ასეც არის აბსოლუტურ სიმართლეს შეესაბამება. გერმანიის ელჩი ფიშერი მამუკა ხაზარაძისგან უძრავ ქონებას არ ქირაობს. კომენტარი უნდა გავაკეთო, ხო მათი საქმეა და ნუ ხა ელჩი ვისგან ქირაობს ბინას, ხა შეიძლება ამ შემთხვევაში არის კიდეც. თორსები ბატონმა ხაზარაძემ თავადაც დაადასტურა, რომ მართლაც მისი ოჯახის წევრისგან აქვს ნაქირავა. რო გითხრათ, რომ ამაში რამე განსაკუთრებული პრობლემაა, ნამდვილად არ ვფიქრობ ასე. მაგრამ ნუ თავის შეკავება აჯობებდა. როცა შენ საუბრობ იმასთან დაკავშირებით, რომ იქ არ ყოფილა შენ ელჩთან დაკავშირებით, რომელმაც იქირავა ხაზარაძისგან ბინა, თავად ხაზარაძე აღიარებს ამას, რომ შეცდომა იყო, განზრახ იყო თუ როგორ იყო ამას უწყებები მიხედავენ, შეცდომა იყო და კანონდარღვევა იყო იმ გარიგებაში, რა გარიგებითაც გერმანიის ელჩმა რადიკალი ოპოზიციონერისგან იქირავა ბინა, მე შემდეგ ჩარიცხულ თანხებთან დაკავშირებით ბოლომდე არ ამბობენ სიმართლეს, ნაწილობრივ ამბობენ შეხვდნენ რადიკალურ ოპოზიციებს, რისთვის შეხვდნენ იმას არ ამბობენ და ასე შემდგომ, ასე რომ თავად გერმანია საუბრობს ხელისუფლება გამჭვირვალობაზე, დემოკრატიაზე და ჭკუას გვასწავლის თვითონ და ამ დროს თვითონ გაუმჭვირვალედ აკეთებს განცხადებებს. გერმანული სტანდარტი მართვისა აბსოლუტურად არ ითვალისწინებს კატეგორიულად მიუღებელი ამისთვის ესეთი ურთიერთობები, მათ შორის ფინანსურ სფეროში და რასაკვირველია ეს პირდაპირ განაპირობებს ვენის კონვენციის დარღვევას დიპლომატიური სამსახურის ან თანამდებობის პირის საქმიანობის პრინციპების შესახებ. საოცარი ფაქტია, სკანდალური ფაქტია, მაგრამ ამავე დროს ჩვენ დაფიქრება გვმართებს. თუ რა მიზანს ემსახურება ის აქტივობა, რომელიც სამწუხაროდ ბოლო პერიოდში ახასიათებს გერმანიის საელჩოს. ძალიან მძიმე დღეში აღმოჩნდა გერმანიის საგარეო უწყება ის ფაქტობრივ ტყუილს ამბობს და როგორც ჩანს ამ ტყუილის თქმა უწევს იმიტომ, რომ არ უნდა იმის აღიარება, რომ მათი ელჩი არ ყვევდა ვენის კონვენციას საქართველოში. ვინაიდან როდესაც ამბობენ, რომ ის ფიშერი არ იყო ხაზარაძის მდგმური, თვითონ ხაზარაძისგან ვიცით, რომ არა მხოლოდ მდგმური იყო, არამედ გადასახადებსაც კი არ იხდიდა ხაზარაძე მისი მდგმურობის დროს და მოუწია შემდეგ ამ ყველაფრის აღიარებაც და გადასახადების გადახდაც.